ყოველ პარასკევს 21:00-სა და 30:00-ზე თქვენ უყურებთ გადაცემას ეს ქვეყანა შენია მეკი ჟურნალისტი თამარ კიკნაძე ვარ საღამო მშვიდობისა. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის პირობა რომელიც გატეხა არასამთავრობო სექტორს უჭირს გაიხსენოს თორნიკე რიჟვაძის დანიშნვიდან დღემდე მასთან საქმიანი შეხვედრები და კონსულტაციები. არადა დაპირების მიხედვით იყო მოლოდინი რომ საჭირო როტო საკითხებზე აზრებს ორ თვეში ერთხელ მაინც გაცვლიდნენ მეტიც. Მათ შედეგად სრული იგნორი მიიღეს თუ რა პრინციპით მოქმედებს მათთან მიმართებაში მთავრობის თავმჯდომარე მისი ერთი ისტორიული განცხადებაც ცხადყოფს ძაღლიყებს ქარავანი მიდის. Სწორედ ასე უპასუხა გასული წლის თებერვალში მან ძეგლთა დამცველების ღია წერილს რომლითაც ისინი ქალაქში ისტორიული სახლების ნგრევის შეჩერებას ითხოვდნენ. Თქვენ ნახოთ ჩემი კოლეგის მიერ მომზადებული რეპორტაჟი. Minimum ერთხელ minimum ერთხელ შეხვდები ყოველი ორი თვის განმავლობაში არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. ეს ინტერვიუ 2018 წლის 9 აგვისტოს თარიღდება. თორნიკე რიჟვაძე მთავრობის თავმჯდომარის პოსტზე ახალდანიშნულია. რეგიონის პირველი პირის სიტყვები დღევანდელ რეალობას რომ შევადაროთ, მესამე სექტორის წარმომადგენლების სრულ უმრავლესობას ალბათ ერთი ქართული ანდაზა გაგახსენდებათ. ახალი ცოცხი კარგად გვისო. რიჟვაძემ ამ შეხვედრის შემდეგ მისივე სიტყვები მალევე დაივიწყა. ორგანიზაციებთან ყოველდღიური კომუნიკაცია არავის ქონია და მით უფრო ყოველ ორ თვეში რეგიონის პირველი პირი არავის შეხვედრია. დაპირებიდან ორი წლის თავზე ვერდიქტი ასეთია, პირობა არ შესრულდა. ჩემთვის მისასალმებელია და რა თქმა უნდა ეს თემატური შეხვედრები გაგრძელდება არასამთავრობო სექტორის ხმა, არასამთავრობო სექტორის წინადადებები ჩვენთვის თავრობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ის ასახავს იმ კონკრეტულ საკითხებს, რომელიც ჩვენ საზოგადოებას და რეგიონს აწუხებს. ასე რომ ცალსახად გაგრძელდება ეს შეხვედრები, იქნება თემატური შეხვედრების. დღეს ჩვენს მიერ მისივე დაპირების შესახებ დასმულმა კითხვამ რიჟვაძეს კითხვები ჩვენი მისამართით გაუჩინა. მთავრობის თავმჯდომარეს გაუკვირდა, საიდან გვაქვს ინფორმაცია, რომ მესამე სექტორს არ ხვდება. როგორც თავად აღნიშნა, საერთო ენის გამონახვა არავისთან უჭირს, მათ შორის ჩვენთან. ამ უკანასკნელში tv25 მოიაზრა, უკუნდ რატომ ვერ გავიგეთ. ისე ცნობისთვის რიჟვაძეს საერთო ენის გამონახვა ალბათ განსხვავებულად ესმის, რადგან ბოლო ერთი წელია არც ჩვენს კითხვებს პასუხობს და არც პირდაპირ ეთერში მოდის. კომენტარებს ძირითადად მისი პრესსამსახური გვაწვდის. მესამე სექტორთან ურთიერთობას რომ დაუბრუნდეთ, აქ რიჟვაძემ კარი ღია დატოვა. მოვიდეს ჩემი კარები ღია და ნებისმიერ დროს მზადვარ რომას. მეც ბევრ ამას ვუწუნებ, თუმცა ეს არ არის ჩვენი ჩხუბის და კონფლიქტის მიზეზი. საერთო ენის გამონახვა, რა თქმა უნდა, არ გამჭირვებია მათ შორის არც თქვენთან. ამიტომ თუ ვინმეს აქვს სურვილი შეხვედრის, თუ ვინმეს აქვს სურვილი კონკრეტულ საკითხებზე საუბრის, ნებისმიერ დროს ჩემი კარი არის ღია მათთვის. პირობა რომ არ შესრულდა და სამოქალაქო სექტორთან შეხვედრებს გაურბის, ამაზე ეს უკანასკნელი ღიად საუბრობს. მესამე სექტორისა და რეგიონის პირველი პირის კომუნიკაცია ფაქტ ჩეკმა შეისწავლა. გამოიკვეთა ის, რომ საქმიანი კონსტრუქციული ურთიერთობა მესამე სექტორთან ხელისუფლებას უჭირს. ეს იყო მთავარი მიგნება და ეს ისედაც ცხადი იყო, უბრალოდ ჩვენ შევახსენეთ ჩვენი კვლევით მას კიდევ ერთხელ, რომ აი ასე დაპირებებს, როცა გასცემენ თანამდებობის პირები, ხო, და პოლიტიკოსები, მათ უნდა მიაქციონ ყურადღება, რას პირდებიან საზოგადოებას და მერე უნდა მიყვნენ ამ დაპირებებს და უნდა განახორციელონ. რამდენად ითვალისწინებდა თორნიკე რიჟვაძე რეკომენდაციებს და როგორი ურთიერთობა ჰქონდა მესამე სექტორთან? კითხვა თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ხელმძღვანელსაც დავუსვით. პირველი შეხვედრა რო შედგა ბატონ თორნიკე რიჟვაძეს თავრობის თავმჯდომარეს დანიშნვის შემდეგ, მას შემდეგ შეხვედრა არ ყოფილა. ფაქტობრივად მედია იყო ჩვენი კომუნიკატორი, სადაც ჩვენ პოზიციებს ვაფიქსირებდით ამ თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ალბათ თავრობის თავმჯდომარემ ჩათვალა, რომ ჩვენი მოსაზრებები არ არის საინტერესო თავრობისათვის. რიჟვაძე მესამე სექტორს არათუ არ ხვდებოდა და მათ აზრს ნაკლებად ითვალისწინებდა, ხშირად მათ მიზანმიმართულ დისკრედიტაციასაც ცდილობდა. ამის ნათელი მაგალითი ეს შემთხვევაა. ეს ის ორგანიზაცია ხო, რაღაც ადგილობრივი კანტორა რო აქვს გახსნილი და ოფის მენეჯერები რომ იკვლევენ და იურიდიულ დასკვნებს აკეთებენ, ალბათ მაგაცემ ეკითხება. თავდასხმის ადრესატი ამ შემთხვევაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო იყო. შეურაცხმყოფელი კომენტარი რეგიონის პირველმა პირმა მას შემდეგ გააკეთა, როცა ჟურნალისტებმა რიჟვაძეს ამ ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგებზე კითხეს. ურთიერთობა მთავრობის ადმინისტრაციასა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის, ყოველ შემთხვევაში სადამკვირვებლო ორგანიზაციებს შორის, როგორც ჩვენ ვართ, გაუარეს და კრიტიკა, რომელიც დასაბუთებული იყო ფაქტებზე, რეაგირება მათი მხრიდან ამ კრიტიკაზე იყო არაადეკვატური, შეურაცხმყოფელი და არავითარ სტანდარტში არ ჩდებოდა. მთავრობის ადმინისტრაცია ახალისებდა საკუთარი ძალიან
როგორ თქვა, აგრესიული განწყობით ადგილობრივ თვითმართველობებსაც რომ არასათანადოდ მოქცეულდნენ როგორც სამოქალაქო სექტორს, ასევე ჟურნალისტებს და ეს პრაქტიკა რა თქმა უნდა არის მიუღებელი. ვიდრე თორნიკე რიჟვაძე ამ ფორმით მესამე სექტორთან ურთიერთობს, ზაღლიკებს ქარავანი მიდის და არ ვაპირებთ რომ ამ ტიპის შემოტევების შედეგად ჩვენი გადაწყვეტილებებს შევცვალოთ. შოთა ქუჯაბიძე, ორგანიზაცია ბათომის წევრია, სტუდიის სტუმარი. გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენ ასევე დისტანციურად ჩაგვერთვება ნინო ჩხაიძე, ორგანიზაცია ცვლილებები თანაბარი უფლებებისათვის ხელმძღვანელი და თეონა დიასამიძე, ბათომის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორი. ოღონდ ეს ცოტა მოგვიანებით. მადლობა სტუმრობისთვის, ბატონ შოთა. პრინციპში სიუჟეტი ვიხილეთ, თქვენ მანამდეც გეკნებოდეთ ნანახი, იმიტომ რომ გავიდეთ ჩვენ საინფორმაციო გამოშვებაშიც. პირველი რითაც მინდა დავიწყო, მთავრობის თავმჯდომარეს უკვირს აი შეკითხვები, რომ როგორ მე არ ხვდები არასამთავრობო სექტორს, იმიტომ რომ ჩემი კარი ყოველთვის არის ღია. რამდენჯერ სცადეთ თქვენ ამ ხნის განმავლობაში შეხვედრა ბატონ თორნიკე რიჟვაძესთან და როგორი იყო პასუხები მისგან? იმიტომ რომ თავდაპირველად მახსოვს რამდენიმე შეხვედრა მართლაც შედგა, მაშინ ძალიან აქტუალური იყო ისტორიული ბათუმის ნგრევა და ამ თემებზე იქ იყო ბლუარის თემა, დავუშვათ რვაფეხას თემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველი რამდენიმე შეხვედრის შემდგომ ცდელობები და პასუხები, რომელიც მიიღეთ მთავრობის ადმინისტრაციისგან, პირადად მთავრობის თავმჯდომარისგან? მე პირადად შეხვდი ერთხელ. ვიცი, რომ კიდე ერთხელ შეხვდნენ, თუმცა მე არ ვიყავი ჩემი თანამებრძოლები. მე იყო პირდაპირ მითითება, რომ კი შეხვდებით, თუმცა შოთა გუჯაბიძე არ მოვიდეს. შესაბამისად არც მისულ ვარ. არ ვიცი ახლა ზუსტად რაღაც სტატისტიკა თუ კი ამას რიცხვებს აი მნიშვნელობა აქვს დიდად, ხო ვერ გამოვდგები მატიანეთ, მაგრამ მე პირადად მახსოვს, რომ ერთჯერ ვიყავი, მაგრამ ნუ არანაირი შედეგი ამ შეხვედრას არ მოყოლია. ბატონი რიჟვაძე მახსოვს, რომ მობილურში Facebook-ს სკროლავდა, ხანდახან სამოყვთა ხოლმე თავს და ერთხელ მახსოვს, რომ თქვა, რომ ზონალურ საბჭოს გააუქმებდა, იმიტომ რომ არ იყო საჭირო. მისი არგუმენტებიც ჰქონდა, რაღაც ეკონომიური გათვლები, ციფრები, რაღაცები მოიყვანო, რის ამის საჭიროება არ არის, მაგრამ ცხადია, რომ თავი სიტყვა არ შეასრულა. ის პირველი ორი შეხვედრა, რომელიც გახსოვთ და შემორჩა, არ ვიცი, არქივს, ეს იყო შეხვედრა შეხვედრისთვის, მაშინ ვისთვის, ან ვის, ან რისთვის გააკეთა ეს, რაში სჭირდებოდა ეს ფასადური შეხვედრა თუნდაც? იცით რა, ჩვენ უბრალოდ მივეჩვიეთ და რაღაც კალაძეს რო უყვარს რაღაც ინერციით გამთავნაბიჯებს, რომ ახალი პირი რომ მოვა, პირველი პირი იქნება თუ რაღაც გადაწყვეტილების მიღები, რაღაც პოზიცია უნდა დავაფიქსირო, უნდა მივიდეთ რაღაც ჩვენი პოზიცია ვთქვით, რაღაც თავისით გავიგოთ. როგორც წესი ეს ხდება რაღაც ფორმალურად, ის რაღაც სადღეგრძელოებს სიტყვით, ჩვენც უნებით, რომ თქვენ დიდი იმედი გვაქვს, შედეგი ამას არასოდეს არ მოგვზე. ესეც ერთ-ერთი რაც თქმა უნდა ფორმალური შეხვედრა იყო, ვის და ახლა ვიცი, ბატონ რიჟვაძეს რაღაც განსაკუთრებული სამსახიობო სტატუსი არ გააჩნია, რომ თქვა შეცდომა შევეყვანე და რაღაც სრულ იმედები გაგჩენო და მის მიმართ. თვითონაც ალბათ ასე ფიქრობდა, შეიძლება იმასაც კი ფიქრობდა, რა ვიცი, კარგად გვაწყვეტდა, ყოველ შემთხვევაში შედეგი ამას ხადი არაფერი არ მოყოლია, გარდა იმისა, რომ რაღაცები შემდეგ უკვე რაღაც ღია კრიტიკაზე გადავდივართ, ამაზე უფრო ღიზიანდება ბატონი რიჟვაძე. კი, ამბობს, რომ მეც ბევრი რამ არ მომწონს. რას შეიძლება გულისხმობდეს? ეს კრიტიკა არ მოსწონს თუ ან რატომ შეიძლება კრიტიკა არ მოსწონდეს? Ну, ცხადია, რომ კრიტიკა არ მოსწონს, იმიტომ რომ ბატონი რიჟვაძე თუნდაც არ ვიცი იქამდე აბიცნობის საერთოდ მისი არსებობის შესახებ არ გამეგო. თუნდაც ეს თანამდებობა, რომელზეც მას ახლა უჭირავს, გქონია, რომ რაღაც მას უკავია ძალიან ღირსეულა და მისი შესაძფერი წერეზე. შესაბამისად, შეუფერებელი არის კრიტიკა, იმიტომ რომ აი ადამიანი, რომელსაც რაღაც ამხელა რეგიონის პირველი პირი არის, რატომ უნდა აკადრო? არათუ ვერ კომპეტენციას უწუნებს მესამე სექტორს ბატონი თორნიკე რიჟვაძე, ფიქრობს, რომ ზეპირად აკეთებს განცხადებებს და იდეაში საფუძვლიანად არ აქვს ამა თუ იმ დარგის არასამთავრობო ორგანიზაციას შესწავლილი არსი, მოცემულობა და ფიქრობს, რომ აი სწორედ ამ თამ განცხადებაში ამას გულისხმობს. მეც ბევრ ამას უწუნებო. ისიც რა, მე მგონი, რომ ჩვენი შეხვედრა მე იყო, ჩვენ შეხვდით ბათომი, როგორც ვიცი კიდე არასამთავრობოში შეხვდა, მაგრამ მე ამ ზოგადად ბევრ არასამთავრობოს ამაში მე მონაწილე ვარ მიღია. მქონდა შეხვედრა იყო იმისთვის, რომ ჩვენი ძალები შეაფასა, რამდენად მას რაღაც ძალას წარმოადგენთ, რამდენად შეიძლება მას წინააღმდეგობა გაუწიო და რამდენად შეიძლება ვთქვათ თვითონ ადვილად მოიპოვოს ჩვენზე გამარჯობა. მე მგონი რაღაც
არ ვიცი ეს ეს კი მაგრამ ჩვენ გვახსოვს რომ ითვლიდა ხო ესე რომ 5 კაცი აქციაზე 10 კაცი აქციაზე ხო და შესაბამისად კრიტიკა რა თქმა უნდა არ უნდა მოწონდეს იმიტომ რომ თვითონაც გონი რომ რაღაც ადამიანი რაღაც სუსტი ადამიანია და ეს კრიტიკა მისი ზაამტკივნეული არის და ახსოვს ახლა თუნდაც იმ რაჭერის საზოგადოებრივ მაუწყებელში არათუ არ გამოდიოდა პრეს-ცენტრიც კი ტელეფონს არღებულობდა და შესაბამისად ახლა შეიცვალოს უნდა თქვა დაჭარის ტელევიზიის პოლიტიკა ხანდახარ წამსდება ხელი გადართო ხედავ რაღაც ერთდროულად რამდენიმე რეჟვაძე გამოდის შესაბამისად ეს ცხადია რომ ეს კრიტიკა მისთვის ძალიან მტკივნეული არის და თვლის რომ ეს რა თქმა უნდა მის ღირსებას აკნინებს და რა თქმა უნდა თუნდაც კრიტიკა შეიძლება რაღაც ღირსეულად შეხვდე მახსოვს ახლა სულაც რამდენი საარჩევნო ზემო აჭარაში ასლამდა და ადამიანი რომელიც არ შეუშოთ რაღაც დახვდა იქ და წინაამდე გაუწია რაღაც გვერდზე გამოძმაო და რაღაც იმის გამო რომ თქვა იმის ნაცვლად რომ თქვა გაღიმებოდა და კი ბატონო არ მიშევ კარგად იყავ მე ჩემ გზაიცაო რა ვიცი შაბიანის პერიოდო ადამიანს. ანუ ცხადია, რომ ეს მე მგონი რაღაც სრულ ბუნდოვანებაში არის. გარდა იმისა, რომ თulis რო რაღაც არის განსაკუთრებული რაღაც თუნდაც თანამდებობრივად და თვითონაც ისა დიდი ადამიანი თუ რაღაც ძალიან ისინია ჩვენი, რომელსაც თulis რო რაღაც როცა უნდა მათრას გადაგვიჭერს ზურგზე და როცა უნდა შეურაცხყოფილი სიტყვებით მოგვართოს, მაგრამ ცხადია, რომ ეტყობა ბიძინა ივანიშვილს ყველაზე მეტად ფხანს გულს მისი ეს რაღაცა შეურაცხყოფელი გამოსვლა. ბაძა, თქვენ როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ არაფორმალურ მართვას ნამდვილად აქვს ეს აგრესია არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ და ეს არაერთხელ საჯაროდ გამოუხატავს. ან იგივე პოლიტიკას იზიარებს მისი ნების თუნდაც საწინააღმდეგოდ? ვერ გავიგე, რიჟვაძე თუ იზიარებს ბიძინას? დიახ, დიახ, ანუ ბაძავს პოლიტიკაში არასამთავრობო სექტორთან მიმართებაში. იცი მე მგონი ახლა ბიძინას დიდად რაღაც გარკვეული პოლიტიკა რეჟიმთან დაკავშირებით არ უნდა ქონდეს და მისი არსებობაც ახლა ნაკლებად უნდა იცოდეს ხან შეიძლება გაასცენდეს მაგრამ ცხადია რომ ვიღაც ადამიანი რომელიც გამოდის პერიოდულად ეთერში და შეურაცხყოფელი სიტყვებით მოიხსენიებს იმ ადამიანებს ვინც ასევე ბიძინას ზულს მე მგონი ეს ძალიან ფხანს ბიძინას გულს და ისევე როგორც ვთქვა თბილისშიც არის თუ ცენტრალურ ხელისუფლებაში ის რაც კუდრაჭა ბიჭები რომ გამოდიან რაღაც ჰაიდელბერგის მაგისტრები და ასე შემდეგ შეურაცხყოფელი სიტყვები დაახლოებით იგივე ლექსიკით წესით თავმოყარე პარტია მის ადამიანებს უნდა გადამალოს მაგრამ ეტყობა რაღაც ბიზნესს არ არის რაღაც სტაბილური სუბსტანცია და პერიოდულად ისე ხო აზრებს და ეტყობა რა ნელ-ნელა ჩაჯდა ეს ბატონი რიჟვაძეც ბიზნეს გამონებაში ნახოთ ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ ბოლო დროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საჭიროებებზე და აი ამ კუთხით რამდენად დაინახა თანამშრომლობის მზაობა ამ თემებზე არასამთავრობო ორგანიზაციებმა დაინახეს ნინო ჩხაიძე ცვლილებები თანაბარი უფლებებისთვის ხელმძღვანელი მერთვება გვერდება დისტანციურად ნინო როგორ გესმის ჩემი ხმა მოგესალმებით, კარგად მესმის თქვენი ხმა. მადლობა ჩართულობისთვის, იმისთვის რომ მიიღებთ მონაწილეობას ამ გადაცემაში. მოკლედ, როგორი იყო ბოლო 2 წლის განმავლობაში თქვენი თანამშრომლობა აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან სახელობითად, იმიტომ რომ ყველას კარგად გვახსოვს განცხადება, რომელიც ბატონმა თორნიკე რიჟვაძემ გააკეთა, რომ იგი მზად იყო ორთვეში ერთხელ შეხვედროდა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და ემსჯელა ამა თუ იმ გამოწვევებზე, რომლებსაც თქვენ წაუყენებდით მთავრობის თავმჯდომარეს. შედგა თუ არა? პრინციპში არ შედგა, ამაზე ალბათ ვთანხმდებით, მაგრამ რამდენად იყო მცდელობა და რამ შეუშალა ხელი თქვენი შეფასებით იმას, რომ ეს შეხვედრები შემდგომ აღარ გაგრძელებულა და დაპირება აღარ შესრულებულა? დავიწყებ ჯერ საუბარს იქედან, რომ ჩვენ აჭარის მთავრობასთან დასაწყისში ძალიან აქტიურად თანამშრომლობდით. ჩვენ შევქმნით ერთგვარი საკონსულტაციო საბჭო, რომელიც უშუალოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიერ და მათი უფლებების დამცავი ორგანიზაციების ასევე მშობლების მონაწილეობით იყო შექმნილი და ამ საბჭოს ამოცანა ზუსტად იყო ის, რომ აქტიურად გვეთანამშრომლა ჩვენ აჭარის მთავრობასთან. სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ მზაობა იმისა, რომ მათგან ამ საბჭოს გამართულად ეფუნქციონირა, სამწუხაროდ ბოლო წლებში არ იყო გამოხატული. ასევე უშუალოდ მიმართვიანობასთან დაკავშირებითაც მინდა ვთქვა, რომ ჩვენ, ანუ მე პირადადაც
რამდენიმე თვის წინ მიმართა და გვინდოდა შეხვედრა და საუბარი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთან ჩართულობაზე და სხვადასხვა სამთავრობო პროგრამების ადაპტირებასთან დაკავშირებით, მაგრამ სამწუხაროდ გამოხმაურება მთავრობიდან არ იყო. რატომ? აი ნინო, როგორ ფიქრობ, რატომ გაიგნორებთ მთავრობის თავმჯდომარე? ერთ შემთხვევაში დაუშვათ შესაძლოა ვიფიქროთ, რომ გარკვეულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაში, აი იგივე ბათუმის დამცველები რომ ავიღოთ, მაგალითად ურჩევნია მეტი ფული, მეტი ინვესტიცია, მეტი ცათამბჯენი, იმიტომ რომ ამას მაქვს მეტი შემოსავალი მისთვის, თუ არ ვიცი ვისთვის, რეგიონისთვის თუნდაც, ხო? ანუ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანების საჭიროებებზე მოლაპარაკე ორგანიზაციებთან მაინც რატომ არ სურს თანამშრომლობა? იცით, მე გულწრფელად რომ გითხრათ, ვიცი ცალკეული кейსები, რომელიც ცალსახად თვითონ ბატონმა თორნიკემ რაღაცა კონკრეტულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს გადაუწყვიტა და ეს დასაფასებელია, დასაკარგი არ არის, მაგრამ სამწუხაროა, რომ ამ ყველაფერს არ აქვს სისტემური მიდგომა და თქვათ ჯანსაღიც არ არის იქედან გამომდინარე, რომ მხოლოდ ერთი და ორი ადამიანის პრობლემის მოგვარებით არ წდება მთლიანად თემის პრობლემა. ანუ ამ ყველაფერს მინდა რომ გაუსვა ხაზი. უშუალოდ თავშეკავებას სიმართლე გითხრათ, ეხა ამ ყველაფერზე რაღაცა გარკვეული ობიექტური მიზეზი არ ამგონია არსებობდეს. აქ უფრო ხედავ იმას, რომ რაღაცა პრიორიტეტების ჭრილში არის ალბათ შუშულო თემატიკა, რაღაცა აუცილებლად გადასაწყვეტ პრობლემებს შორის, ანუ არ აქვს მონიშნული ალბათ აღნიშნულ უწყებას, ეს ერთი, და მეორე ალბათ პოლიტიკური პროცესები იმდენად რთულად დგას დღეს ჩვენს ირგვლივ, რომ რაღაცა ამ საკითხებზე ყურადღების გამახვილებისთვის ალბათ ვერ იცლის. რა გექნებათ რეკომენდაცია და დაგემშვიდობები ნინო? ანუ როგორ შეიძლება უზრუნველყოთ ეს თანამშრომლობა? დიალოგი არის ყოველთვის ამოსავალი წერტილი და მესამე სექტორის მხრიდანაც ალბათ უფრო მეტი აქტიურობა არის საჭირო და ასევე ჩვენ როდესაც კარზე დავაკაკუნებთ, იქედანაც მინდა რომ გაგვიღონ კარი და მოგვისმინონ და მათ მიერ აღებული ვალდებულებები ცალსახად შეასრულონ. მადლობა. პრინციპში ჩვენ ნახეთ ისიც, რომ წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატებთან მქონდა შეხვედრა და გვინდოდა სწორედ აი ამ პრობლემებზე გვესაუბრა, ის რომელთა წინაშეც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან, თვითონ ქართული ოცნების კანდიდატმა არც ერთმა არ ისურვა მაშინ აი ამ შეხვედრაზე მოსვლა, რომელიც თავისუფალ სივრცეში ჩვენ გვქონდა, იმედია ამის შემდგომ მაინც მოყვება რეაგირება. მადლობა ნინო ჩხაიძე, ცვლილებები თანაბარი უფლებებისათვის ხელმძღვანელი გვერდებოდა დისტანციურად, ვიდრე მორიგი რესპონდენტი ჩაგვერთვება. მოკლედ ბატონ შოთა ნინო ამბობდა, რომ ცალკეულ შემთხვევებში მთავრობის თავმჯდომარეს ჰქონდა რეაგირება, კონკრეტული პირის პრობლემა გადაუჭრია, მაგრამ ეს არ არის ერთი და ორი შემთხვევა, სურათს ვერ ცვლის და მაგას სისტემური მიდგომა არის საჭირო, ხო? აი რა შეგიძლია თქვათ, რამდენად დაინახეთ ცალკეულად მაინც გადაწყვეტილი პრობლემები იგივე იმ სფეროში და იმ დარგში, რომელშიც თქვენ მუშაობთ, გულისხმობ ძველი ქალაქის დაცვას, კულტურულ მემკვიდრეობას და ამ კულტურულ მემკვიდრეობას არ გვაქვს მხოლოდ ქალაქში, გვაქვს მთლიანად აჭარაში და არა ერთი და ორი. პრინციპში პერიოდულად ჩვენ ხედავთ კიდევაც, რომ დეპარტამენტი უტარებს ამა თუ იმ ხიდს თუ მარანს რეაბილიტაციას და ესეც არ არის პრინციპში დასაკარგი, მაგრამ იმისთვის რომ შეიცვალოს სურათი, რა რეკომენდაცია, რა რჩევა გექნებათ? ან როგორ შეიძლება ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ მოგისმინოთ, იმიტომ რაც აქამდე იყო ფაქტია, რომ შედეგი ვერ მოიტანთ? იცით რა, მარანი და ხიდი მართლაც არის ასეთ შემთხვევაში, რომ რესტავრაცია, რეაბილიტაცია უტარდება, მაგრამ პრობლემა არის სულ სხვა რა. ის დიდი ფული, რომელიც ეგრეთ წოდებულ ბიზნესში ტრიალებს, დიდი ფული, დიდი ძალა, დიდი გავლენა ასე შემდეგ, ჭამს და ანადგურებს ისტორიულ ქალაქს. სადაც როცა იმ მარანამდე და ხიდამდე ის ფული ავადა, იქ კორპუსის ჩადგმას გადაწყვეტს, ეს იმას ნიშნავს, რომ საერთოდ განადგურებულია და არ არსებობს ძველი ბათუმი. ეს მომენტად პრობლემა არის ქალაქის ისტორიულ ნაწილში. თორე იქ მართლა არანაირი პრობლემა არ არის, ის ხიდი თუ იდგა 1000 წელი, ცოტა ხანსაც კიდე გაძლებს. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ ისი რესტავრაცია და რეაბილიტაცია ხდება, მაგრამ ჩვენი პრობლემა სწორედ ეგ არის, ეგ დგას ამ ძველ ისტორიულ ნაწილში, რომელიც ყოველდღურად ნადგურდება და რომელთაც ეს ხალხი ხელის
უფლება და ეგრეთ წოდებული ინვესტორები ამით ფულს აკეთებს შენი სამშობლოს ისტორიულ კულტურას. იგივე რივიერას შემთხვევა და იგივე ცალკეულ შემთხვევაში ახლა ერთი მახსენდება რომ მაგალითად განცხადება გააკეთა რომ ბულვარში სადაც კორპუსის ჩადგმა უნდა ამბასადორი არის კომპანია თორმისლება თქვა რომ ის აქ ნებართვას არ განსაცემს მიუხედავად იმისა რომ გახსოვთ ხმაურიანი შეხვედრა იყო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების საბჭოზე და იქ ყველა მხარე იყო რატონი ახლედიანი საავჯდომარე რაღაც ხმალა მოღებული უჭერდა მხარს ამ პროექტს კიდე სხვებიც იყვნენ ისეთი ავტორი კაკოძნელაძე მაგალითად შედევრია ვიძახთა ასე შემდეგ და იმ დღეს თუ არ მასო ცოტა ხანში გააკეთა განცხადება რომ ის ამ პროექტს ხარს არ დაუჭერს რეალურად არც ეხება რა ქვია მთავრობას ამ ამ გადაწყვეტილების მიღმა მაგრამ ხო ვიცით რომ ყველაფერი რაღაც კულუარებში წყდება და ასე მაგრამ მიუხედავად ამისა მე მაინც მაინტერესებს მიუხედავად იმისა რომ ხა ვიცი რომ პრაქტიკულად ბევრს ვერაფერს ვერ წვეთს რატომ რიჟოძე თან რაღაც ისტორია სადაც დიდი ფულია იქ მხოლოდ შემსრულებელი არის და თანხმობის მიმცემი მაგრამ მაინტერესებს საწავი და მისი გადაწყვეტილება როცა თქვა რომ ის ამ პროექტს მხარს არ დაუჭირდ ასე იგი 15 სართულიანი იყო და ახლა უკვე 5 არის აშენებული და კიდე რამე სააშენებს კაც შულმარიცის მაგრამ საწავი და მისი სიტყვები და გაჩერათ გამოვიდა ასე მოიტყვა ამ შემთხვევაში არა კი არ გამოჩერა ისა თქვა რა ქვია განცხადება გააკეთა თორსლი ბათუმელებს ბათუმელებმა ჩამოართვა ინტერვიუ და არა ნუ ჩვენ საფთხი არის და ჩვენ რაღაც არ უტყუდები თუნდაც ერთი ვინმესიან თუნდაც ხელისუფლების განცხადებით იმიტომ რომ ძალიან ცივი გამოცილება გვზა მინიმუმის იცით რომ ხელისუფლებას არ უნდაენო მაგრამ აი ეს ერთი შემთხვევა გამახსენდა როცა ფორმალურად თუ იმისგან კიდე რა ხდებოდა კაც შულმარიცის რატო თქვა ეს გადაწყვეტილება მაგრამ ცხადია რომ იქ დაიგრა ორ სართულიანი რაღაც სამ სართულზე იყო ნებართვა გაცემული ახლა თუ არსებობს ხუთი უკვე აშენებული არის და ბუნდოვანი მომავალი აქვს კიდე. ან ვიცი როგორ შეიძლება მოკლედ რა აწარმო პოლიტიკაში რომ შეიძლება აი ის ვკითხეთ ბარემ გავცემბოლოდი თქვენ პასუხს. რეკომენდაციები არის ძალიან მეორი, არა მარტო ჩვენი ორგანიზაციის, რომელიც დიდი ხანია მუშაობს და ბევრი გამოცდილება დააგროვა ამ თვალსაზრისით, საერთაშორისო ორგანიზაციების ჩვენ ძალიან სერიოზული კვლევა გვაქვს, შარშან დავამთავრეთ 4-5-იანი კვლევა და შემდეგ რეკომენდაციები სისტემური პრობლემები ბათუმის ურბანულ პოლიტიკაში, მის ხარუძები და მის გამოსწორების გზები რაღაც გავსი სათაური ქვია, გამოვეცით კიდეც, საერთაშორისო არა მარტო თქვა ჩვენი ქართველი ექსპერტები, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციები ჩაურიეთ და შეისწავლეს და დაადგინეს და რა როგორ უნდა გამოსწორდეს უკვე გვინდა თქვა ეს დევს და ყოველას უდევს მაგიდაზე იმიტომ რომ სათაო დავიარე და ხელისუფლების ყველა წარმომადგენელს მიეც ცხადია რომ ეს არ უნდა არა თუ რიჟვაძეს ვიცით ახლა კი ვიძახით ბეურჯერ ამ გვარს მაგრამ რეალურად ეს არ ამგონია გასამართლებელი იყოს რომ ვიცით რომ თუ რაც უფრო დიდი პროექტია რაც უფრო დიდი დარტყმა არის კულტურულ მემკვიდრეობაზე ისტორიულ ქალაქს აქ არ წყდება და წყდება თბილისში და თუნდაც ბატონი რიჟვაძე იმიტომ არის ამ თანამდებობაზე რომ ის წინააღმდეგობას არ გასცევს და რაღაც ბევრ რამეზე წავა. შესაბამისად ეს არის ზოგადი პოლიტიკა, ეს უბრალოდ ბატონი რიჟვაძე იგივე ახლედიანი რომელიც რა თქმა უნდა სამართლიანი პრეტენზიები მგონია რომ ბევრი რამე დააშავეს და ამაზე პასუხი უნდა აგონ, რეალურად მართლა თუ გვინდა სათავე არის მართლაც იქ და თუნდაც ის რომ ზონალური საბჭო რომელიც დანაშაულებრივი ორგანიზაცია და საშინელებებს ჩადის, თუნდაც ამის გაუქმება ბატონ რიჟვაძე შეუძლია, იმიტომ რომ მისი კავართან მიმართებაშიც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო მაშინ თვითმართველობამ, ხო, მას დამატების უფლების უფლება თვითმართველობას აღარ აქვს და პირდაპირ მთავრობის თავმჯდომარე არის თუ სწორად მახსოვს უფლება მოწ. მთავრობის ბატონ პატარაძემ გადასცა თვითმართველობას და ამით პრაქტიკულად არც არაფერი არ შეიძლება, იმიტომ რომ რეალურად ეს უნდა გაუქმებული იყო, ეს ნაციონალების დროინდელი არის, ნაციონალების, იმიტომ ამბობ, რომ თვითონ ფიქრობენ, რომ რეალურად შინაგან თუ პოლიტიკურად და მათთან დაპირისპირებული პარტია არიან, მაგრამ იგივე საკეთებენ თუ უარეს არა, რასაც ნაციონალები აკეთებდნენ და მათივე გაკვალული გზით დადიან, თუნდაც იმ კაორის შემთხვევაში, იგივე ისტორიული ბათუმის განადგურებაში, ისევე ზონალური საბჭოს, რომელიც თბილისში გაუქმდა ხოთაშორის, დაახლოებით იგივე სტრუქტურა, აქაც რიჟვაძე მიწეღან უგახსენებს რაბანო რიჟვაძე პირობა დაძორო გააუქმებდა, მაგრამ რეალურად ბატონ რიჟვაძე არის პასუხისგებელი სწორედ ამ ფულთან, ამ ბიზნესთან და საერთოდ არაფერში რო არის საჭირო, გამოვა და ერთგულებას დაუდასტურებს ამ სექტორს. აი ლუშკოვის ახთან მიმართებაში იყო ძალიან გახმაურებული აქციები, მაგრამ არამიყური არ დაგვიგდო მაშინ, ქალაქს არ დაუგდო, მოსახლეობას არ მოუსმინა, არასამთავრობო სექტორს არ მოუსმინა და მაინც შენდება, დიახ. აი თეონადია სამიძეს მინდა მოუსმინოთ, ვიდრე გადაცემის ამ ნაწილს დავასრულებ, ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორი არის კავშირზე. მოგესალმებით თეონა, როგორ გესმით ჩემი ხმა? მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს გაყურებას. გესმით ჩემი საღამო მშვიდობისა.
მადლობა მონაწილეობისთვის. პირველი შეხვედრა მას შემდეგ, როცა თორნიკე რიჟვაძე დაინიშნა მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე, სწორედ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შედგა, არასამთავრობო სექტორის მონაწილეობით და თავად თორნიკე რიჟვაძის მონაწილეობით, და კარგად გემახსოვრება ის განცხადებები, რომლებიც მაშინ მან გააკეთა, თუ როგორ დებდა პირობას, რომ ითანამშრომლებდა არასამთავრობო ორგანიზაციებთან იმისთვის, რომ გარკვეული მიმართულებებით ეს თანამშრომლობა და შედეგები რეგიონში და ქალაქში უფრო ნაყოფიერი ყოფილიყო. როგორ აფასებთ დღეს უკვე ამ განცხადებებიდან, ამ პირველი შეხვედრიდან ორი წლის შემდგომ ამ თანამშრომლობას, და სად დაინახეთ ნება, რომ ის ნამდვილად იყო მონდომებული და მოტივირებული იმისთვის, რომ მოესმინა არასამთავრობო სექტორისთვის უპირველ სამთავრობო პირს რეგიონში, შეიძლება ასე ითქვას? დიდი მადლობა ამ ფაქტის ხსენებისთვის. სწორედ პირველი შეხვედრა დემოკრატიული ჩართვის ჩი შედგა და ამტკიცნა ეს ინსტიტუცია, რომელიც თანაბრად ეკუთვნის ყველა მონაწილეს, ანუ თანაბარი და ნეიტრალური სივრცეა ყველა სტუმრისთვის, და ჩვენც მაშინ მივიჩნიეთ, რომ ეს ნაბიჯი იქნებოდა ახალი ურთიერთობის დასაწყისი, ზოგადად სექტორსა და მთავრობა შორის, მთავრობასა და ჟურნალისტებს შორის და მოქალაქეებს შორის, რაც ერთ-ერთი მთავარი რგოლია ყველა ამ ურთიერთობის, ხო? ჩვენ ესეთი წარმოდგენით დავიწყეთ ურთიერთობა, თუმცა მალევე მივხვდით, რომ ეს თანამშრომლობა და ეს, ესე რომ ვთქვათ, თანამშრომლობის ახალი გზები იქნებოდა მხოლოდ ცალმხრივი, იმიტომ რომ გამოჩნდა, რომ მართველი გუნდის წარმომადგენლისთვის, ამ შემთხვევაში ბატონ თორნიკესთვის, კრიტიკა, რეკომენდაციების ნაწილი, ეს მოსმენა ზოგადად არის ძალიან რთული. ის არღებულობს არანაირ კრიტიკას, ის არღებულობს არანაირ რეკომენდაციას და მისთვის არ არის მნიშვნელოვანი ჩართულობის ეს კომპონენტი. გამომდინარე აქედან, ორი წლის შემდგომ ჩვენ ბატონ თორნიკე დაგვამახსოვრდა ძალიან ბევრი ხისტი გამონათქვამით, ძალიან ბევრი არაეთიკური გამონათქვამით, რაც ზოგადად მიუღებელია და ცდება საჯარო მოხელის ეთიკის ნორმებს და სტანდარტებს. ბოლოს ყველაზე ისეთი რომ გავიხსენოთ, ხომ, აი ერთ-ერთი ძლიერი ინსტიტუტი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის მიმართ და ზოგადად ამ ესე რომ ვთქვათ ოფისის მიმართ გაკეთებული განცხადებებით საკმარისი იქნება, რომ წარმოვიდგინოთ ზოგადად სად მიიჩნევს, სად ხედავს იგი სექტორის როლს და როგორ უყურებს ის ზოგადად სექტორს. მან განაცხადა, რომ საერთაშორისო ორგანიზაცია შეადარა ერთ-ერთ კანტორას, ხომ? გამომდინარე აქედან ნათლად ჩანს, თუ რა წარმოდგენებით და რა შეხედულებებით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო იგულისხმა ამ შემთხვევაში? დიახ, დიახ, და ეს არამარტო ჩვენ ესე ჩავთვალოთ, რომ ეს არ იყო მხოლოდ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისის მიმართ გაკეთებული განცხადება, ეს ზოგადად სექტორის, მისი შეხედულებაა ესეთი, რომ ის ყოველთვის რაღაც კანტორად, ის ყოველთვის რაღაცა караოკ, რაღაც ძაღლი ყებს, караვანი მიქრის, ეს განცხადებებიც ხომ მისი გაკეთებული, ანუ არ უყურებს კრიტიკას, არ უყურებს რეკომენდაციას, როგორც ჩართულობის ძირითად კომპონენტად, და გადმოდის პირდაპირ აგრესიაზე, რაც სრულიად მიუღებელია და ცდება ყველანაირ ეთიკას და ყველანაირ სტანდარტს, რასაც უნდა ავლენდეს ზოგადად საჯარო მოხელე და რასაც უნდა ავლენდეს რეგიონის პირველი პირი. სამწუხაროდ არ აქვს ალბათ გათავისებული მისი, ესე რომ ვთქვათ, როლი და მნიშვნელობა რეგიონში, და გამომდინარე აქედან ყველა შენიშვნა თუ ყველა კრიტიკა მისთვის ასოცირდება მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ნარატივთან. აი, რაღაც მსგავს, ბოლოს დავდივართ ყოველთვის მსგავს შეფასებაზე მისი მხრიდან, რომ ეს კონკრეტული ორგანიზაცია, კონკრეტული პირი ბოლოს მისთვის იგივდება კონკრეტულ პარტიასთან, რაც არაჯანსაღია და არაეთიკურია პირველ რიგში. მადლობა, მადლობა თეონა, ისეთი საკმაოდ ამომწურავი შეფასებისთვის. არ ვიცი, იმედია მოусმენს ამ გადაცემას და უფრო შეიცვლის დამოკიდებულებებს მესამე სექტორთან მიმართებაში. დიახ. ჩვენი პოზიცია არის, რომ
აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ და ზოგადად რეგიონის პირველმა პირმა პატი უნდა სცეს რეგიონში მცხოვრებ თითოეულ მოქალაქის უფლებას, ღირსებას და ხელმძღვანელო ზოგადად კანონით დადგენილი ნორმებით და აი საერთაშორისო თუ ზოგადად აღიარებული პრინციპებით, ეთიკური პრინციპებით, რაც საჯარო მოხელეს უნდა გააჩნდეს. ჩვენ ეს განცხადება მას ერთხელ კიდევ გაუგზავნეთ, როდესაც გვახსოვს კიდეც, რომ ერთ-ერთი მოქალაქე აპროტესტებდა აჭარის ტელევიზიის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს და დაიწყო შიმშილობა და მან შიმშილობა, ასე რომ ვთქვათ, შეაფასა როგორც დიეტის ერთ-ერთ ფორმად. გვახსოვს ეს მისი განცხადებაც, ალბათ იმიტომ შიმშილობს, რომ გასუქდაო. სწორედ მაშინ გავაკეთეთ ეს განცხადება რეგიონში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს და მაშინაც კატეგორიულად დაუგმეთ მისი ეს ქმედება. აქ ჩანს კიდევ ერთხელ მისი დამოკიდებულება სექტორის მიმართ და მოქალაქეების მიმართ, ხომ? ამიტომ მოუწოდებთ არა მარტო ბატონ თორნიკეს, არამედ ზოგადად საჯარო მოხელეებს, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს მათი რიტორიკაც მსგავსია, იმეორებენ პირველი პირის კი მიმბაძველობა ძალიან გადამდები გახდა. იყებიან მას ამ სტილში, ხომ? იხემძღვანელონ აღიარებული ეთიკური პრინციპებით და საჯარო მოხელის ნორმებით. მადლობა თეონა, დაგემშვიდობები. თეონა დიასამიძე, ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორი, გვერდფებოდა და ბატონო შოთა პრინციპში დასასრულისკენ მივდივართ ეს ბლოკიც და გაიხსენა ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა, როდესაც აჭარის ტელევიზიაში მიმდინარე პროცესებს ერთ-ერთი პირი აპროტესტებდა და აცხადებდა შიმშილობას, ის გამოვიდა და თქვა, რომ გასუქდა დიეტაზე და ამიტომ შიმშილობს. ამ განცხადებაშიც კი ჩანდა ძალიან ნათლად მისი დამოკიდებულება ამ სექტორის მიმართ და ბოლო კითხვა, ფიქრობთ თუ არა, აი თეონას ქონდა ესეთი შეფასება და თქვენც რამდენად იზიარებთ, რომ აქვს ასეთი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ნებისმიერ კრიტიკას ის იგებს, როგორც ნაციონალური მოძრაობის ნარატივს, ოპოზიციის ძალის ერთ-ერთი მსხვილი ძალის, რომელსაც ფაქტურად მხოლოდ ნაცმოძრაობას აღიქვამს ის ოპოზიციად, ხო? აი ამ ნარატივის შედეგად და რატომ შეიძლება ქონდეს ეს განცდა მაშინ? მე მგონი ეს ნაციონალური მოძრაობაც, ანუ ეს არგუმენტირებს ყველაფერი ნაციონალებისა, თვითონვე შეთხზეს, მოიფიქრეს, მოდი, იმიტომ რომ საზოგადოების დიდი ნაწილი შეთანხმდა, რომ ნაციონალური მოძრაობა არის ცუდი, სწორედ იმიტომაც გაუშვით ისინი ხელისუფლებიდან და თუ კი ამას დააბრალებდა მინიმუმ ეს ნებისმიერ ოპოზიციურად თუ კრიტიკულად განწყობილ ადამიანს, ამით არ ვიცი რაღაც ბრძოლის უნარიანობას დაუქვეითებდა, დისკრედიტაციას მოახდენდა თუ რამ ამის ასე შემდეგ. მაგრამ ჩემთვისაც, ჩემი ისთვისაც, რა ქვია, საზოგადოებისთვისაც ბევრჯერ უწოდებიათ რაღაც ნაციონალების მართული ვარ თუ პოლიტიკურად რაღაც მოტივირებული და ასე შემდეგ, თანაც იმ ფონზე, როცა ნაციონალურ მოძრაობას ისევე ვებრძოდით, როცა ამ ხელისუფლებას, მაგრამ ნუ ცხადია, რომ როცა რაღაც რეალური არგუმენტი არ გვაქვს, რაღაც ტყუილი უნდა შეთხზა და რაღაც იმართლო თავი, ხო, თავის მართლა, თავი იმართლო და რაღაც აგრესია, ცინიზმი, შეურაცხყოფა, რაღაც ეს მეთოდები უნდა გამოიყენოს, როცა რეალური არგუმენტი არ გვაქვს და როცა მართლა უბრალოდ გჯაბნის თუნდაც მეორე მხარე არგუმენტებით და როცა კანონი და სამართალი ის მხარესა და ის მინდა დავამატო რაღაც უსმენდი აღგეთ ერთი თქვენს და ორივე გამოსულ და რაღაც ძალიან უბედურად ვიგრძენი თავი, რომ ეს თანამშრომლობა არ შედგა და თორნიკე რიჟვაძემ გაუწირა და რაღაც ისეთი უბედური ხალხი ვართ, მაგრამ რეალურად თუნდაც ეს შემდგარი თანამშრომლობა რა ბედენაა და რას მოიტანდა, თქვა თვეში ერთჯერ, თუ ორ თვეში ერთჯერ უვიჯდა და მას რა ქვია თორნიკე რიჟვაძემ თუ კონკრეტული ნაბიჯი არ მოყვებოდა, ხო, შეხვედრებს გადმოდიოდეს და ვისმენდი ყოველდღურად ის რა თქმა უნდა არც არაფერი და ზარი რა ქვია, მე არ ვიცი თუ ეს პირობა დადო და თუ დადო ძალიან კარგი და თუ არ შეასრულა კიდე უკეთეს, იმიტომ რომ თორნიკე რიჟვაძე რაც უნაგლებად ჩაერევა რაიმეს მართვაში უკეთესი არის მისთვისაც და ხო, მაგრამ რასაც მართავს უბრალოდ ნეგატიურ შედეგებს ვიმკით და ეს არის ამიტომაც არის ალბათ აუცილებელი ამაზე მუდმივი საუბარი. მადლობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ეს ქვეყანა შენია, ხა დროს რეკლამას დავთმობს, ამავე თემით უკვე სხვა სტუმრებთან ერთად რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით, დაგველოდეთ. მოტყუებული მესამე სექტორი და არშემდგარი თანამშრომლობა. რეკლამის შემდეგ ისევ ამავე თემაზე ვაგრძელებთ დისკუსიას. ონლაინ შემოგვიერთდება ახლა მალხაზ რეხვიაშვილი, ფაქტმეტრის მთავარი რედაქტორი და შემდგომ უკვე სხვა სტუმრებთან გადავალ რომან დოლაბერიძეა ჩემთან ერთად სტუდიაში. ბატონო მალხაზ, როგორ გესმით ჩემი ხმა? კარგად.
მადლობა ჩართულობისთვის და მონაწილეობისთვის. აქტიურად ადევნებთ თვალს პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს სამთავრობო და არასამთავრობო სექტორ შორის და ძალიან კარგად ხედავთ, რამდენად არის თანამშრომლობა ამ ორ სექტორ შორის. როგორ შეაფასებთ თქვენ აი ამ არსებულ რეალობას, რამდენად ხედავთ მზაობას მთავრობის თავმჯდომარისგან, გაიაროს გარკვეულ თემებზე გარკვეული კონსულტაციები და პირიქით კიდევ რამდენად არის მონდომებული არასამთავრობო სექტორი, რაც შეიძლება მეტად გამოვიდეს ინიციატივით, აიძულოს რეგიონის ხელისუფლება, რომ მოუსმინონ მათ. თუ პირიქით ხედავთ, რომ ანუ არასამთავრობო სექტორსაც ჩაქნეული აქვს ხელი და მაინც არ გვიღებს, მაინც არ გვისმენს, მაინც ჩვენს აზრს არ ითვალისწინებს და ამიტომ უკვე მათაც მოაკლეს მცდელობა. ანუ ორივე მხარის მოქმედებები რომ შევაფასოთ, როგორია ეს რეალობა თქვენი გადმოსახედიდან? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ გვაძლევთ ეთერს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ამ თემებზე საუბარი, განსაკუთრებით იმ ვითარებაში, რომელიც შემოსახ ჩვენი ქვეყანა იმყოფება, ხო, განსაკუთრებული პოლიტიკური პოლარიზაცია გვაქვს, რაც მოქალაქეები გაყოფილნი არიან ორ ნაწილად და აჭარის უმაღლეს საბჭოში არჩევნების ჩატარების წესმა, იმან რომ ამ წესმა და აჭარის უმაღლეს საბჭოს ზომამ საშუალება მხოლოდ ორ პარტიას მისცა, რომ თეორიულად წარმოდგენილი ყოფილიყო აღლეს საბჭოში, ხვარუს ეხა ნაციონალურ მოძრაობა ჯერ ასიზამს. აი ამან ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ საზოგადოება ძალიან გახლეჩილია და მნიშვნელოვანია ამ თემებზე საუბარი. რაც შეეხება მთავრობის პოზიციას, მთავრობის პოზიცია, აჭარის მთავრობის პოზიცია არასამთავრობო სექტორთან ურთიერთობაზე არის ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ტრაფარეტული, ანუ რაღაცა გარეგნულად თითქოს მზაობას გამოხატავდნენ მთელი წლების განმავლობაში ამ თანამშრომლობის, თუმცა რეალური შედეგები არ გვინახავს. გარდა იმ საკითხისა, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ მოტყუებული არასამთავრობო სექტორი, გარდა იმისა, რომ თორნიკერი ჟვაძე პირდებოდა არასამთავრობო სექტორს მუშაობის რაღაც საერთო ფორმატს, რომელსაც კონკრეტული თარიღები ექნებოდა და პერიოდულობით ჩატარდებოდა, ამის გარდა ჩვენ გვახსოვს აჭარის მთავრობას უნდა მიიღო განვითარების სტრატეგიის გეგმა 2016-2021 წლის და ეს გეგმა ჯერ კიდევ არ არის მიღებული. და როდესაც ჩვენ ვესაუბრებით და სწორედ ამ გეგმის დასრულება იყო ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა, რის გამოც ტიტე აროშიძე არასამთავრობო სექტორიდან, როგორც თავად თორნიკე რიჟვაძე იტყვის ხოლმე, მოიპარა, ხო? იმისთვის, რომ აი ეს რაღაცა ნაკლობა შეევსო ბატონ აროშიძეს. თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ ეს გეგმაც ვერ მიიყვანეს ბოლომდე და როდესაც ესაუბრებით, რატო ვერ მოხდა გეგმის დამტკიცება, ერთ-ერთ არგუმენტად გაიჟღერა COVID პანდემია. ან უნდა გავიმეორო კიდევ ერთხელ თარიღები. 2016-2021 წლის განვითარების სტრატეგიის გეგმას ხელი შეუშალა კორონავირუსმა, რომელიც დაიწყო 2020 წლის თებერვალში. და ჩვენ რომ დავუშვათ, რომ აი კორონა მართლა შეუშალა, ეს იმას ნიშნავს, რომ 2020 წლის ბოლოსთვის მათ ეკნებოდათ გეგმა 2016-2021-ში როგორ უნდა განვითარდეს რაღაცა, ხო? რატო მაქვს ასეთი დამოკიდებულება მალხაზ თავრობის თავმჯდომარეს არასამთავრობო? საიდან მომდინარეობს მიზეზი, რის გამოც ფასადურად აკეთებს განცხადებებს, ფასადურად იძლევა დაპირებებს და შემდგომ არაფერს აკეთებს აი ამ თანამშრომლობისთვის? რას უკავშირებთ თქვენ, რა შეიძლება იყოს ამის ამ ყველაფრის ბრალეულობა? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ის პოლიტიკური პოლარიზაცია, რომელიც ქვეყანაში არის, აფიქრებინებს პოლიტიკურ ძალებს, რომ არ არსებობს შუა, ეს შუა გაკრეფილია და ყველა, ვინც ამ პოლიტიკურ ძალას აკრიტიკებს, არის რაღაცა მტრული ბანაკიდან, ხო? ეს არ ეხება მხოლოდ მთავრობას, ეს ეხება წამყვან ოპოზიციურ პარტიასაც. ქართული ოცნების პირობებში კი ვიღებთ ამ სურათს, რომ თუ მე მათ ვაკრიტიკებ, ესე იგი მე ვარ მთავარი ოპოზიციური პარტიის მხარდამჭერი და მას ჩემთან სალაპარაკო არაფერი არ აქვს. სხვა არაფერს არ ნიშნავს თორნიკე რიჟვაძის ხისტი განცხადებები, რომლებიც ჩვენ მოგვისმენია, ხო? ეს ყველაზე ხისტი რა იყო, რომ ძაღლი ყებს ხარავანი მიდის, ხო? კი, სხვაც იყო, აი მაგალითად თელნადია სამიძემ გაიხსენა, როცაში აჭარის ტელევიზიაში ესეთი პროცესები მიმდინარეობდა, ძალიან დაძაბული ვითარება იყო, მენეჯმენტი იცვლებოდა და ერთ-ერთი მოქალაქე შიმშილობდა, დიეტაზეაო, ძალიან გასუქთაოდა, ამიტომ შიმშილობსო, ხო? ანა იქით კიდევ კანტორა უწოდა არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელიც შემდგომ ერთ-ერთ პოლიტიკურ პარტიაში გაერთიანდა, ამ შიმშილობის მეერე რაღაც დრო გავიდა და ამის მეერე გაერთიანდა რაღაც პოლიტიკურ პარტიაში, არ დავასახელებ რომელში, ჩვენ ნახეთ ამ მოქალაქის გაშავების მცდელობა
ალბათ იმის გამო რომ წარსულში მიუღია რაღაც პოლიტიკურ აქტივობებში მონაწილეობა, ხო? ამგვარ პირობებში როდესაც სამოქალაქო სექტორს ხელისუფლება ესაუბრება ამენით, რომ რო შემშილობ თურმე დიეტაზე ვარ, ზაღლიყებს ქარავადი მიდის და ასე შემდეგ, ის კლავს თანამშრომლობის სიურცეებს. მიუხედავად ამისა, არასამთავრობო სექტორი ყოველთვის მოწადინებულია სამოქალაქო სექტორი, რომ რაღაცებში ხელისუფლებასთან მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდეს და რაღაცები შეაცვლევინოს. მოკლედ და მუდმივად ეს არის რაღაც სიზიფეს შრომასავით რა. დაჯდებიან მოლაპარაკების მაგიდასთან, ამას რეალური შედეგი არ ექნება. ბატონო ახალ შოთა გუჯაბიძემ ახსენა, რომ კიდევ კარგიო არ თანამშრომლობსო, იმიტომ რომ უბრალოდ დროს დავკარგავდითო ამ შეხვედრებზეო, იმიტომ რომ მაინც ყურს არ გვიგდებს და მაინც არ ითვალისწინებს ჩვენს რჩევებსო. ბოდიშ ვერ გავიგონე ვინ ახსენა. ბატონო შოთა გუჯაბიძემ, რომელიც პირველ ბლოკში იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, თქვა რომ გადარჩენილები ვართო მოკლედო რომ არ თანამშრომლობსო, იმიტომ რომ აზრი არა აქვსო დროის ხარჯვა იქნებოდა ფუჭად, იმიტომ რომ არ გვისმენს ან მაინც არ თანამშრომლობსო ჩვენთან. ორი შეხვედრა გაიხსენა და თქვა რომ არც კი გვისმენდა, უბრალოდ სოციალურ ქსელში რაღაცებს სკროლავდაო მობილურშიო, ხო? აი ამ ეგ არის ყველაფრის ეგ არის სიმპტომი, ხო? დაავადება სხვა რაღაცაა. დაავადება არის ის, რომ ხელისუფლება არ გზნობს თავს ანგარიშვალდებულად, ხო? მას არ მიაჩნია, რომ ადამიანები, რომლებიც მასთან შეხვედრას ვითხოვთ, ვართ გარკვეული საზოგადოებრივი ჯგუფების წარმომადგენლები და ამ ადამიანებს რომ მოусმინოს ეს კეთილინება კი არის ბატონი თორნიკე რიჟვაძის. და არა მარტო თორნიკე რიჟვაძის, ზოგადად ხელი ნებისმიერი ხელისუფლების, ხო, ამ პერსონაზე ნუ დავიყვანთ ამ ფილოსოფიურ საკითხს. ნებისმიერი ხელისუფლების ვალდებულებაა რომ ასეთ ჯგუფებს მოусმინოს. შოთა გუჯაბიძეს ყველაზე კარგად მოიხსენება, ერთი არის რომ არ გისმენენ და მეორე არის რომ გატყუებენ და ჩვენ გვახსოვს ისეთი შემთხვევაც, როდესაც სახელდაგვარს არ დაასახელებ ერთ-ერთი ქალაქის მერმა სხვა განაშენიანების გეგმა გვაჩვენა, რაღაცა სხვა დოკუმენტი და მე სხვა დოკუმენტი დაამტკიცა, ხო? ეს ხა ესეთ შეხვედრას რომ მე იქ სადღაც მოინიშნოს მწვანედ რომ ასეთ შეხვედრა შედგა და ვიღაცასთან თავი მოვიწონოთ, ასეთ შეხვედრას ხო მართლა ჯობია რომ არ შევხვდეთ, იმიტომ რომ რა აზრი აქვს თუ რაღაც სხვა დოკუმენტს წარმომიდგენ და მე მაინც სხვა დოკუმენტი უნდა მიიღო, მე რაღაცა დამაკარგინე ფუჭად დრო და ეს გახდა მუდმივი, ანუ ეს აღარ გახდა უბრალოდ ეს აღარ არის ისეთი ერთეული შემთხვევა, რომელზეც გაუბრაზდებით ხოლმე, ხო? ეს გახდა უკვე ისეთი სისტემატური ხასიათი მიიღო, რომ ჩვეულებრივი მოვლენა ასე რო არ მოხდეს, ეს უფრო გაგვიკვირდება ადამიანებს, ვიდრე ის რაც ხდება. კარგით, მალხაზ დაგემშვიდობებით, მადლობა. მალხაზ რეხვეშვილი, ფაქტმეტრის თავი რედაქტორი საუბრობდა საკმაოდ კარგი შეფასებები და მიგნებებით. ბატონო რომა დოლაბერიძე, საზოგადოებრივ განვითარების აკადემიის ხელმძღვანელია ჩემთან ერთად სტუდიაში. პრინციპში გვესმოდა, რაზეც ამახვილებდა ყურადღებას ბატონი მალხაზი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად ამ ყოლაფრის გათვალისწინებით, რამდენად ესმის პრობლემა იქ ხომ არ არის, რომ ვერ აქვს გააზრებული მთავრობის თავმჯდომარეს არასამთავრობო სექტორის როლი და მნიშვნელობა მთლიანად ქვეყნის რეგიონის ქალაქის მართვაში. მოგესალმებით, პირველ რიგში მე უსმენდი ჩემს კოლეგებს და მოკლედ საერთო ჯამში რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი პრობლემა სავარაუდოდ გვაქვს, ანუ დემოკრატიის, ანუ პოლიტიკის ცოდნის დეფიციტთან, ანუ ჩვენ მართველები ზოგადად ანუ მხოლოდ ფინანსებს არ უნდა ანაწილებდეს, აი სხვადასხვა მიმართულებით განათლების ან თქვათ ჯანსონ მიმართულებით. ამოდროულად მართველებისთვის ერთ-ერთი აი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა, მნიშვნელოვანი ნაწილია დემოკრატიის განვითარება ქვეყანაში. ხო, ანუ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამისთვის, რომ ჩვენ რაც შეიძლება კიდე უფრო განვითაროთ ქვეყანან, ამ შემთხვევაში ჩვენ რეგიონი და შესაბამისად, ანუ ამისთვის საჭირო ხან განათლება, ანუ პოლიტიკის ცოდნა, დემოკრატიის ცოდნა და ამოდროულად გამოცდილება, რომელიც აი მე რამდენადაც ვიცი, ყოველ შემთხვევაში ბატონი რიშვაძის ქმედებები და გადადგმული ნაბიჯები გვეუბნება, რომ ამ ადამიანს ამ მიმართულებით არ აქვს არც გამოცდილება, არც ცოდნა. აი თქვენ ძირითადად თვითმართველობის საკითხებზე მუშაობთ ბატონ რომა და ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია და ხედავდით რომ თორნიკე რიშვაძის გავლენით შეიცვალნენ მერები. როგორ ერეოდა, როგორ ერევა ზემდგომი ხელისუფალი თვითმართველობაში, ხო? და ეს თვითმართველობა არის არ არის ცენტრალიზებულად, ვერ მუშაობს, ვერ მოქმედებს, ხო? აი ამ ყველაფერზე სასაუბროთ თქვენ თუ მიმართეთ, გნებავთ ოფიციალურად წერილობით, გნებავთ ზეპირად და აი კონკრეტული პასუხი რაც მისგან მიიღეთ, რის
აი დამოკიდებულება როგორი იგრძენით მისგან? ჩვენ თუ უშუალოდ ანუ აღმასრულებელ გოლში არ მონაწილეობთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვათ არ ხედავთ, არ უყურებთ და თქვათ არ ვისმენთ, ან თქვათ არ ხვდებით ადამიანებს. ანუ ამას ვამბობ ზუსტად, რომ ანუ ძალიან მნიშვნელოვანია გქონდეს ამხრივ გამოცდილება, როგორც განათლება, ასევე გამოცდილება და რა თქმა უნდა ნება უნდა გქონდეს ამისთვის, რომ თვითონ არ არის თვითონ ეპარება ეჭვი არასამთავრობო ორგანიზაციების კომპეტენციაში გამოცდილებაში. ასეც რომ იყოს ან ეპარებოდეს თქვათ ეჭვი, ხო ეს ზუსტად მიუთითებს პოლიტიკის დაბალ კულტურას, ხო, ანუ ჩვენი პრობლემა სინამდვილეში რა არის, ხო, ანუ არ გვაქვს ცოდნა, არ გვაქვს გამოცდილება, შესაბამისად გვაქვს პოლიტიკის მიმართულებით ძალიან დაბალი კულტურა. და ეს დაბალი კულტურის მაჩვენებელია ზუსტად ის, რომ თქვათ არ თანამშრომლობთ ყველა აქტორთან, ხო, ანუ კოჰაბიტაცია არ ნიშნავს მხოლოდ რომელიმე ოპოზიციურ პარტიასთან ურთიერთობას ან თანაცხოვრებას, მათ შორის ეგ ნიშნავს არასამთავრობო სექტორთან ურთიერთობას, მათ შორის თქვენთან ჟურნალისტებთან ურთიერთობასაც ნიშნავს. ხო, ეს არის ზუსტად დემოკრატიის ნაწილი და ესეთია დემოკრატიული პროცესები. აი, მე არ ძალიან პოლიტიკური შეფასებები გაკეთეს, ვინაიდან მაინც არასამთავრობო სექტორი მონაწილეობს დღეს ამ ეთერში, მაგრამ გადაცემის პირველ ნაწილში თქვა, რომ ბიზნეს მაამებელ ნაბიჯებს დგამს და თუ კი ბიზნეს არ მოსწონს და არასამთავრობო ორგანიზაციები თუ კი მათი აზრი მისთვის არაფერს ნიშნავს, აი მსამებლად ანალოგიურ პოლიტიკას ეწევა რეგიონშიც. თორნიკერიშვაძე, თქვენ რამდენად იზიარებთ ამას, თუ ეს არის მისგან დამოუკიდებლად მომდინარე პროცესი? ვის ნაბიჯებს და მოსაზრებებს ითვალისწინებს ეს რა თქმა უნდა საერთოდ არ არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი, ჩვენც არ მნიშვნელოვანი რა ტიპის დემოკრატია გვაქვს საერთოდ ქვეყანაში, ხო, ანუ არსებობს ორი ტიპის, როგორც წარმომადგენლობითი და ასევე დელეგაციური დემოკრატია. დელეგაციური დემოკრატია არის, როდესაც რამოდენიმე ადამიანი იღებს გადაწყვეტს. მაგალითისთვის, აი როგორც თქვენ დაასხროთ, ბატონ ირიშვაძე და ბატონ ივანიშვილი. თუ ორი ადამიანი იღებულობს რაღაც X გადაწყვეტილებას, ეს არის დელეგაციური დემოკრატია და ეს არის ძალიან ცუდი, ეს არის ყველაზე დაბალი ხარისხის დემოკრატია ქვეყანაში, რაც ჩემი აზრით არ არის კარგი და შესაბამისად ქვეყანასაც ეტყობა, ხო, ამ მიმართულებით, აი რა დონის დემოკრატიას გვაქვს, რა დონის განვითარება გვაქვს და საერთოდ როგორ მიდის ხო აი პროცესები ანუ რეგიონში და მათ შორის ანუ ქვეყანაში არსებული აქტორები, ხო, ანუ მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაცია, მედიის წარმომადგენლები, თქვა თუნდაც აქტიურ მოქალაქეებთან აღმასრულებელი რგოლი თითქმის არ თანამშრომლობს და ეს განსაკუთრებით აჭარაში, ანუ ჩვენს რეგიონში შეიმჩნევა, ხო, ანუ ჩემმა კოლეგებმა თქვეს, რომ აი ფაქტიურად არ ხდება თანამშრომლობა, ფაქტიურად არ ხდება ურთიერთობა. ერთხელ რაღაცა დაგვირდა, მაშინ შედეგი არ ახლავს ამ ყველაფერს. ერთხელ რაღაცა დაგვირდა და შემდეგ საერთოდ არ მომხდა, მას არანაირი შედეგები არ მოყოლია. კარგი, აი მამუკა ბერძენიშვილი ჩაგვერთვება ხა დისტანციურად ტურიზმის ინსტიტუტის ხელმძღვანელი. საღამოშვიდობისა, როგორ გესმით ბატონ მამუკა ჩემი ხმა? მოგესალმებით, მადლობა. მიხარია რომ მონაწილეობთ ამ გადაცემაში. თემაც კარგად იცით, საუბრობთ იმაზე, თუ რამდენად თანამშრომლობს არასამთავრობო სექტორი და სამთავრობო სექტორი ერთმანეთთან და რამდენად უზრუნველყოფილია ეს თანამშრომლობა და დაპირება, რომელიც ორი წლის წინ თავრობის თავმჯდომარემ გასცა თქვენი გადმოსახედიდან, ძირითადად ტურიზმზე სექტორში მუშაობთ თქვენ და ვიცით განსაკუთრებით COVID პანდემიის პირობებში რამდენად მნიშვნელოვანია მეტი აზრის მოსმენა, მეტი აზრის გათვალისწინება არამხოლოდ სამთავრობო თვალიდან დანახული, არამედ პირიქით, არასამთავრობო სექტორის გადმოსახედიდან დანახული ხარვეზები და პრობლემები და რამდენად ხედავთ ამ მზაობას, რომ თავრობის თავმჯდომარე მთლიანად აპარატი მზად არის მოგისმინოთ და გაითვალისწინონ ის რეკომენდაციები, რომლებიც თქვენ გაქვთ ამ შემთხვევაში? Ну, в შემთხვევაში უნდა ითქვას, რომ რეკომენდაციები, რომელიც ჩემს ორგანიზაციას ჰქონდა კონკრეტულად თავრობასთან ტურიზმის პოლიტიკის ჭრილში, მაინც ძირითადად ცენტრალურ ხელისუფლებას ეხება და ცენტრალური ხელისუფლება წყვეტს ამ პროცესს, იქნება ეს პირობითად. ამ შემთხვევაში შეიძლება რამოდენიმე კონკრეტულ მაგალითზე გავაკეთოთ აქცენტი, ანუ ეს არის ის თუ რა მოვალეობას ასრულებს დღეს აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი, თუ აჭარაზე ვსაუბრობ, თუმცა ცენტრალურ ხელისუფლებაში ეროვნული ადმინისტრაციაც იგივე საკეთებს, საკარანტინო ზონების მართვა, რაც არ არის ესე ვთქვათ მართალი და სწორი გადაწყვეტილება, მაგალითად ის, რომ ზოგადად დესტინაცია
საერთოდ ერთი წელია დუმს როგორც ბრენდი და მარკეტინგულ კომუნიკაციას არ აწარმოებს. მაგალითად ის რომ ჩვენ მომავალი სეზონის დროს მომავალი სეზონისთვის არ ვიცით რა კონკრეტული გეგმარის შიდა ტურიზმის სტიმულირების თუ საერთაშორისო ტურიზმის გახსნის მექანიზმების არის ასე ვთქვათ დამოკიდებული ცენტრალურ ხელისუფლებაზე და ცენტრალურ ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად იმოქმედებს ადგილობრივი ხელისუფლება. აქედან გამომდინარე მაგრამ რა უშლის ხელს იმაში ბატონ მამკარომ უბრალოდ მოგისმინოთ. აი თქვენ თუ ქონდათ მცდელობა შეხვედროდით თავრობის თავმჯდომარეს, იმიტომ რომ გარდა ცენტრალური პოლიტიკისა მას აქვს უფლებამოსილებაც ადგილობრივ დონეზე განსაზღვროს რიგი პოლიტიკა, იქნება ეს შეღავათების, აკრძალვების, რეგულაციების შემოღების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერზე რამდენად დაინახეთ თქვენ მისგან მზაობა, რომ იგი მიგიღებდა და კი აცხადებს, რომ მისი კარი ყოველთვის ყოველთვის ღია არის ნებისმიერი ორგანიზაციისთვის, მაგრამ ჩვენ ამ ღიაობას პრინციპში ვერ ვხედავთ და ანუ თქვენ თუ მიწერეთ თუ დაუკავშირდით თუ ეკონტაქტეთ და რამდენად გადმოდგა ეს თანხმედრი ნაბიჯები? მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ ჩემი გამოცდილებიდან როგორც საჯარო მოხელის და ასევე ჩემი გამოცდილებიდან როგორც მოქალაქის შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ დღეს ასე ვთქვათ იქნება ეს ავტონომია თუ თვითმმართველობა ცოტა უფრო ფორმალური დამოკიდებულებები გვაქვს ამ ინსტიტუციების მიმართ და შესაბამისად ამ პრაქტიკიდან და ლოგიკიდან გამომდინარე ყველა ეს მოთხოვნა თუ თხოვნა თუ რეკომენდაცია რომელიც ჩემს ორგანიზაციას შეიძლება ქონოდა და პირდაპირ იყო მიმართული ცენტრალური ხელისუფლებისადმი, იმიტომ რომ რეალურად სახელმწიფო დღეს ასე იმართება და ეს პრაქტიკა გვაქვს. აქედან გამომდინარე მე არ შემიძლია ეს კონკრეტული მომენტი თავრობის თავმჯდომარესთან ურთიერთობის შეოფასო, იმიტომ რომ ფაქტობრივად მე და ჩემ ორგანიზაციას ამ მიმართულებით ურთიერთობა არ ქონდა, თუმცა მახსოვს რომ პირველი ტალღის დროს როცა იყო ასე ვთქვათ გარკვეული ურთიერთობა ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ასე ვთქვათ ცენტრალურ ხელისუფლების გუნდთან ერთად ამ მიწოდებული ოფიციალურ წელით მიწოდებული მესიჯების ჭრილში, ასე ვთქვათ მინიმუმ ამას ისმენდნენ და ვიცი რომ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ მათ მაგიდაზე იდო, გაეცნენ და იყო გარკვეული სახის უკავშირი ტურიზმის დეპარტამენტის მხრიდან, რომელიც ასე ვთქვათ მართალი როგითხრათ ამ მოცემულობაში მაქსიმუმს აკეთებს იმისათვის, რომ ერთი საკარანტინო ზონები აკონტროლოს და რეალურად ეს მათი ფუნქცია არაა და ამავე დროს ის მინიმალური დონე კერძო სექტორთან თუ არასამთავრობო სექტორთან ურთიერთობისა შეინარჩუნოს. შესაბამისად ამ მომენტის ესე ვთქვათ გაანალიზება ჩემი აზრით რთული იქნება, სწორედ იმიტომ, რომ ზოგადად სახელმწიფოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ პრაქტიკაში არსებული მიდგომა რეგიონების და თვითმმართველობების მართვისა ამის საშუალებას არ ეძლევა. აი მაგალითად ასე რომ მოხდეს რომ ხვალ თორნიკე რიჟვაძემ გამოაცხადოს რომ ის მზად არის მიიღოს არასამთავრობო სექტორის სხვადასხვა მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციებიდან თითო წარმომადგენელი მაგალითად და მზად არის რომ გამართოს მათთან შეხვედრა კონსულტაციები, რას ეტყოდით თქვენ და ანუ რა ტიპის რეკომენდაციები თუ თხოვნა გექნებოდათ იმისთვის რომ განსაკუთრებით ამ ძიმე პერიოდში იგივე ტურიზმის მიმართულებით რაცა უფრო მეტი გაკეთდეს ვიდრე დღეს ეს არის უზრუნველყოფილი. ნუ ვინც ტურიზმში ესე ვთქვათ ჩახედულია და თუმცა ამას დიდი ანალიტიკური შესაძლებლობები და ტურიზმის ცოდნა არ სჭირდება, არის ჩვენ გვყავართ რამოდენიმე გამოწვევის წინაშე დღეს. პირველ რიგში ეს არის ესე ვთქვათ ტურისტული ნაკადები, რომელიც იყოფა შიდა და საერთაშორისო ნაკადებად. დღეს ჩვენ არ ვიცით როგორ იქნება, პირველი საკითხი არის სტიმულირება შიდა ტურისტული ნაკადების. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა პროგნოზი და არსებული სიტუაცია საერთაშორისო კონტექსტიდან გამომდინარე, ვსაუბრობ მეტყოლებს მინიმუმ 3 წლიან ესე ვთქვათ პერიოდზე, როცა საერთაშორისო ტურიზმი აღდგება. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ შიდა ტურისტული ნაკადები. შესაბამისად, დღეს ჩვენ არ ვიცით როგორ იქნება მართული და როგორ იქნება ასე ვთქვათ სტიმულირებული შიდა ტურისტული ნაკადები, იქნება ეს აჭარაში თუ საქართველოს მასშტაბით, თუმცა ამ შემთხვევაში აჭარაზე ვსაუბრობთ. მაგალითად, საერთაშორისო პრაქტიკიდანვე ჩვენ ვიცით და ეს ერთ-ერთი ასე ვთქვათ კარგი მაგალითია იმისა, თუ როგორ შეიძლება შიდა ტურისტების სტიმულირება მოხდეს, ეს არის მაგალითად ვაუჩერების სისტემა, რომლის საშუალებითაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება შიდა ტურიზმის მოგზაურობის
მოგზაურობა და ვაუჩერების საშუალებით იფარება ეს ყველაფერი. მე ვიცი, რომ ამ მიდგომას, ესე ვთქვათ, მინიმუმ განიხილავდნენ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტში, თუმცა არ ვიცი რატომ არ შედგა ეს ყველაფერი და მაგალითად იქნებოდა ერთ-ერთი რეკომენდაცია იმისა, რომ შიდა ტურიზმის სტიმულირების კონკრეტული გეგმა დაიდოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ისევ, ესე ვთქვათ, გაუგებრობა მდგომარეობაში აღმოჩნდებით. მეორე არის საერთაშორისო ტურისტული ნაკადების მიღება, იგივე საერთაშორისო კონტექსტიდან გამომდინარე იქნება ეს გაეროს ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაცია თუ სხვა, ესე ვთქვათ, დიდი ავტორიტეტის ქვეყნის საერთაშორისო ორგანიზაციები, ყველა ამბობს, რომ დედამიწა მიუხედავად იმისა, და დედამიწაზე არსებული სახელმწიფოები, მიუხედავად ამ ვირუსის ძვინვარებისა, უნდა გადავიდეს ერთ უნიფიცირებულ მიდგომაზე, რომელიც პირდაპირ გულისხმობს საკარანტინო ზონების გაუქმებას და პირდაპირ გულისხმობს სტრაფი ტესტების მექანიზმის დანერგვას საერთაშორისო ტურისტებისთვის საერთაშორისო საზღვრებზე. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ამ კონკრეტულ მომენტში, მაგალითად, აჭარა თავისი საერთაშორისო საზღვრებით სარფში თუ ბათუმის აეროპორტში რა პოლიტიკას გაატარებს, შეიძლება თუ არა შეუერთდეს ის ამ უნიფიცირებულ მიდგომას. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ყველაფერი მაინც ცენტრალური ხელისუფლების გადაწყვეტილებაზე იქნება დამოკიდებული. მესამე, ეს არის მენეჯმენტი ტურიზმის, როგორც ესეთის, და ჩვენ ყავს ერთადერთი ორგანო აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის სახით რეგიონში, რომელიც პასუხისგებელია ტურიზმზე, მაგრამ ეს პასუხისგებლობა ინსტიტუციონალური შესაძლებლობიდან გამომდინარე, მხოლოდ და მხოლოდ საერთაშორისო და ადგილობრივი მარკეტინგის ფარგლებში გამოიხატება და ეს ერთადერთი ფუნქციაც მას შემორთმეული აქვს საკარანტინო ზონების მართვის გამო. ეს არასწორია, ამ დეპარტამენტს უნდა მიესცეს მუშაობის საშუალება, შეიძლება ითქვას, რომ ის პარალიზებულია. შესაბამისად, იქნება ეს ქვეყნის ფარგლებს გარეთ ბრენდის აჭარის დუმილი თუ ქვეყნის ფარგლებს შიგნით. ეს არის მომაკვდინებელი ძელვადიან პერსპექტივაში, იქიდან გამომდინარე, რომ დუმილის შედეგად შენ პერსპექტივაში შენ ტურის ავიწყდები შენ და შესაბამისად ფაში, როცა აღდგება ტურიზმი, რა თქმა უნდა, ის მიიღებს გადაწყვეტილებას შენი კონკურენტის სასარგებლოდ და დუმილი ამ შემთხვევაში არის დამღუპველი და ტურიზმის დეპარტამენტს უნდა მიეცეს საშუალება აღადგინოს მარკეტინგული ღონისძიებები, რაც შეიძლება სწრაფად. ესე ვთქვათ, მოკლედ შეიძლება ამ საკითხებზე საუბარი, და ეს არის ჩემი აზრით საკვანძო და გადამწყვეტი, თუ არ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ამ წამს, ამ ეტაპზე სჭირდება ბიზნესებს გარკვეული დახმარება, იქნება ეს საგადასახადო ინსტიტუციებთან ურთიერთობაში, თუ სახელმწიფო გადასახადებთან მიმართებაში, თუ სახელფასო ფონდის გარკვეულ სახით კომპენსაციაში. მაგრამ ეს ისედაც ცხადია და გასაგებია, რომ ბიზნესებს და დასაქმებულ ყოფილ ადამიანებს სჭირდება ეს დახმარება, რომ მინიმუმ მომავალი სეზონისთვის გადავრჩეთ. თუმცა პარალელურად ამისა სჭირდება ის ზემოთახსენები გეგმები, რომლებიც ასევე საშუალებას მოგცემს წინასწარ გამჭვირდოთ ის თუ რა მოხდება. რომელიც სასიცოცხლოდ აუცილებელია, შეიძლება ასე ითქვას, ხო? გასაგებია, მე იმედს ვიტოვებ, რომ მას დისტანციურად მაინც მოგვისმენს ჩვენი ეთერი საშუალებით, რომ თავმჯდომარე და ეს თანამშრომლობა და აზრთა გაცვლა გამოცდილ რომ მეტად მოხდება. მადლობა ჩართულობისთვის, ბატონო მამკა, მამკა ბერძენიშვილი, ტურიზმის ინსტიტუტის ხელმძღვანელი გვერდებოდა დისტანციურად. და ისევ ბატონ რომასთან გადავალ, მოკლედ ის, რაც ბატონმა მამკამ აღნიშნა, პრინციპში ძალიან ბევრი საუბრა თავის სექტორში იმ გამოწვევებზე, რომელიც არის და რომელიც საწეხა ამჟამად ყურად არიღებს ადგილობრივ ხელისუფლება, მაგრამ ხაზი გაუსვა იმასაც, რომ როდესაც მას სურს ხმა მიაწვდინოს ხელისუფლებას, როდესაც მას სურს, რომ რაღაცა აზრთა გაცვლა გამოცვლა მოხდეს არასამთავრობო და სამთავრობო სექტორ შორის, ის მაინც მიმართავს ცენტრალურ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ადგილობრივ დონეზე არ ხდება ისეთი პოლიტიკა, დამოუკიდებელი პოლიტიკა ის წარმოება და მაინც დედაქალაქში მიიღება ძირითადი გადაწყვეტილებები, რომელთაც შემდგომ ხდება მოკლედ მართვა სხვადასხვა სექტორის სეგმენტის გამოწვევების და ასე შემდეგ. თქვენ რამდენად იზიარებთ ამ პოზიციას და ეს უშლის თუ არა თორნიკე რიჟვაძეს ხელს რეალურად იმაში, რომ მეტი კომუნიკაცია ჰქონდეს ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ის რომ საბოლოოდ მაინც გადაწყვეტილებას იღებენ თბილისში? ჩვენ ნახეთ, ხო, აი ბევრი სხვადასხვა მიმართულებით ნახეთ ესო, ეს ასეთი თქვა ერთპიროვნული თქვა ჩარევები ან გადაწყვეტილებები, აი მაგალითისთვის უმაღლესი საბჭოს მიმართულებით, ხო, ანუ როდესაც შევიდა უმაღლესი საბჭოში ბიუჯეტი განსახილველად, ოპოზიციას ჰქონდა ძალიან ბევრი შენიშვნები და მე რამდენადაც ვიცი, მათი უდიდესი უმრავლესობა თუ არა შეიძლება საერთოდ არაფერი თქვა არ იყო, საერთოდ არ იყო მათი შენიშვნები გათვალისწინებული. ეს არის ცალსახად პრობლემა. ასევე მეორე მხარე, ხო, ანუ არასამთავრობო სექტორიდან რო გადმოხედოთ, ხო, ანუ ამ სექტორშიც არის ადამიანები დასაქმებული, რომელსაც აქვს განათლებაც, რომელსაც აქვს გამოცდილება. შესაბამისად, ანუ არასამთავრობო სექტორი უზიარებს, ვთქვათ, აი ანუ მოსაზრებებს, შენიშვნებს, ასე ვთქვათ, უფრო უკეთესად
ვთქვით, რომ აი დავანახოთ ხო საკითხი, მაგრამ აი ჩვენ შემთხვევაშიც უმეტესწილად ასე ხდება, ვთქვით, აი არ ხდება გათვალისწინება და აი მნიშვნელოვანი საკითხების. რაც შეხება აი უფრო ცენტრალური მხრიდან მართვას, ხო, ანუ მე მგონი რომ ნამდვილად ასეა, ხო, აი რაღაც იქ საკითხი მნიშვნელოვანი საკითხი რო გადაწყდეს, მე მგონია რომ ჯერ ცენტრს უნდა შეუთანხმოს და თქვა შემდეგ მიიღებს გადაწყვეტილებას, რაც თავის თავში და სასახად არის ნამდვილად არის პრობლემა. თქვა, ანუ ავტონომიური რესპუბლიკის შემთხვევაში ბევრად სხვა გვარად უნდა იყოს, ხო, ანუ ჩვენ თვითონ უნდა წვიდოთ ძალიან საინტერესო ბატონო, მექანიზმები როგორ შეიძლება, რა მექანიზმი შეიძლება შეიმუშაოს არასამთავრობო სექტორმა იმისთვის, რომ მეტად უზრუნველყოს თანამშრომლობა. ანუ თუ ნებით არ მოდის, რომ ვაიძულოთ, აიძულოთ უფრო სწორად მეტად მოგისმინოთ და მეტად იყოს გათვალისწინებული რეკომენდაციები, რომლებიც ამა თუ იმ შემთხვევაში გექნებათ. ერთ-ერთი ასეთ საშუალება შეიძლება იყოს, ანუ უფრო სწორად აი ჩვენ ვერავის, ვერაფერს ვერ ვაიძულებ, ანუ ჩვენ გვაქვს ნება რომ უკეთესად დავანახოთ, ხო, ანუ პროცესები, თქვა, აი ჩვენი გამოცდილება გაუზიაროთ, ჩვენი ცოდნა გაუზიაროთ, ჩვენ მტრები ხოროთ რა ამ ქვეყნის, ხო, მათ შორის არ ვარ, თქვა, ჩვენი მთავრობის, ანუ ხელისუფლების მტრებიც არ ვარ, ხო, ანუ პირიქი ჩვენ გვაქვს სურვილი რომ ვაჩვენოთ უკეთესად და გაუზიაროთ, ანუ საერთოდ ჯამში ისე მოხდეს, რომ აი უკეთესად გაკეთდეს რაღაცა, მაგრამ კი, როგორ შეიძლება ეს უზრუნველყოთ მაშინ, იმიტომ რომ ხო, ანუ ჩვენ ამას ვცდილობთ, ხო, ანუ აი მაგალითად რეკომენდაციებს ვაძლევთ, თქვათ, აი შეხვედრები ამისთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მხარე. ან თქვათ, რაიმე სახით კვლევებს ჩაუტარებთ და დოკუმენტს გამოაქვეყნოთ და მივაწოდებთ, მაგრამ ანუ მეორე მხარეა თუ ამას გაითვალისწინებთ და ანალიტიკის ნაკლებად წამს და არ შეერა ხოლმე ხელისუფლებას. ამას არ აქვს მნიშვნელობა მაინც და მაინც თორნიკები ძვაზე იქნება თუ სხვა. ყველას მართულ გუნჩი ასეთ და უნდობლობა აქვს ამ კვლევების მიმართ. ანუ სანდოობა უნდა მოიპოვოთ, ასე გამოდის. ეს ძალიან დიდი პრობლემაა, ხო, მე მაგალითად მეცნიერებას ვეყრნობი. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მეცნიერება, მნიშვნელოვანია კვლევა და კვლევაზე დაფუძნებული, თქვათ, გადაწყვეტილება. აი მაგალითისთვის COVID პანდემიის პერიოდში საქართველოს მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ აი ერთი მარტივი სეგმენტი რა ვიყო, რომ სილამაზის სალონები, თქვათ, იყოს დახურული. პირველად ასეთ გადაწყვეტილება. თავიდან გაზაფხულზე ასე იყო. შემდეგ აი ანუ გადაწყვეტილება მიიღო აი მეცნიერების და კვლევის გარეშე, ხო, ანუ მაგრამ აი იმ შემთხვევაში თუ თქვათ აი დაეყრნობოდა კვლევებს და მეცნიერებას, ანუ აბსოლუტურად სხვა გადაწყვეტილებას მიიღებდა, ხო, ანუ ეს არ ეხება მხოლოდ სილამაზეს, ახლა ალბათ ეკონომიკურმა ფაქტორმაც განაპირობა, იმიტომ რომ პირველი ტალღის დროს ძალიან ბევრი უმუშევარი დარჩა და ძალიან ბევრი ადამიანის წინაშე დაეკისრა პასუხისგებლობა, რომელსაც ხელისუფლებამ თავი ვერ გაართვა. ამას ხომ არ არის და უნდა მივიღოთ, გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ აბსოლუტურად, ანუ მეცნიერებს და კვლევების დონეზე. ასე ხდება დემოკრატიულ ქვეყნებში და ასე ხდება განვითარებულ ქვეყნებში, ხო, ანუ მე პირადი მაგალითები ნანახი, როგორც ნორვეგიაში, დანიაში, შვედეთში და ასე შემდეგ. ესენი ძალიან მაგარი ქვეყნები არიან, რომელიც ეყნობა მხოლოდ მეცნიერებას და ეყნობა მრავალ ჩართულობას, ანუ არასამთავრობო, მედია, ოპოზიცია, უმრავლესობა და ყველას ჩართულობას ეყნობა და არა ერთ პიროვნულ გადაწყვეტილებებს. კარგი, აი ბოლოს შეჯამებს კი რომ წავდეთ ბატონო, რომ ხვალ რომ გამოთქვას მზაობა თორნიკე რიჟვაძემ, რომ მზად არის იგი შეხვდეს არასამთავრობო სექტორს, რეგიონში წარმოდგენილ არასამთავრობო სექტორს. თქვენ პირადად რა თემა მიგაჩნიათ დღეს ყველაზე აქტუალური, რა არის რეგიონისთვის, რაზეც უპირველეს ყოვლისა გექნებოდათ თქვენი რჩევები, თქვენი რეკომენდაციები და რაზეც ესაუბრებოდით მას? აი უშუალოდ ჩემი გადასასწყვეტი არ არის, ანუ ჩვენ ორგანიზაციას შეხვდებით თუ არ შეხვდებით, მაგრამ აი პირადად ჩემი გადაწყვეტილება როყოს, მე ასეს დავაფიქსირებ ორგანიზაციას, რომ მე არ შეხვდებ, იმიტომ რომ იყო არსებობს ქვეყანაში უკვე წითელი ხაზები, რომელიც არის გადაკვეთილი. მაგალითისთვის ესეთი არის არჩევნები, რომელიც აი ჩვენ მიგვაჩნია, რომ არჩევნები გაყალდა, ეს ერთი მხარე. მეორე მხარე მიგვაჩნია მედიაზე თავდასხმა, ანუ მათ შორის თქვენ ტელევიზიაზე თავდა ტელევიზიას არის ირიბი თავდასხმა, რომ არ მოდის თქვენთან გადაცემაში, თქვენ გიჭირთ, ხო, ანუ მისგან კომენტარის მიიღებს და მასო აჭარის ტელევიზიის ფაქტორად ხელში ჩაგდება. ეს არის ნამდვილად წითელი ხაზები. ანუ მე პირადად არ მივიღებ მონაწილეობა, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე ორგანიზაციაში მე არ ვარ ერთი ადამიანი და შესაბამისად შეიძლება მოხდეს, ვთქვათ, რაიმე ვთქვათ კონსენსუს და მიიღოს მონაწილეობა. პრინციპში პირველ ბლოკშიც გამოითქვა გადაცემის პირველ ნაწილში ეს აზრი, რომ უბრალოდ აზრი არ აქვს, დროის ფუჭად კარგვა იქნება, იმიტომ რომ რაც არ უნდა რეკომენდაცია გქონდეს, იგი ამ რეკომენდაციებს არ ისმენს და არ ითვალისწინებს. ხო,
მადლობა, მადლობა. არ ვიცი, იმედია ხვალდაზე უკეთეს რეალობას ვიხილავთ და უფრო მეტად შედგება თანამშრომლობა. არ ვიცი, ეს რისი დამსახურებით, ალბათ ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ ამისთვის. დღევანდელი ეს ქვეყანა შენია დასრულებულია. Მე დასასრულს გეტყვით კიდევ ერთხელ, რომ გადაცემების ციკლ სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ერთმანეთს ზუსტად მომდევნო პარასკევს 10:00-ზე შევხვდებით ნახვამდის.